მოგესალმებით! კვლავ შინაურულის მარტივი რეცეპტების არხიდან. დღეს მოგიტანეთ კექსი შოკოლადით, რომელიც აუცილებლად უნდა სინჯოთ და დააგემოვნებიდოთ თქვენ ოჯახის წევრებს. შინაურულზე არის კექსების რეცეპტების სპეციალური ალბომი. აუცილებლად ნახეთ და აარჩიეთ თქვენთვის სასურველი. პირველ რიგში ავიღოთ ორი კვერცხი. დავამატოთ 150 გრამი შაქარი, მწიკვი მარილი და ვანილი და ავთქვიფოთ მასა გათეთრებამდე. აუცილებელია კვერცხი იყოს ოთახის ტემპერატურის. როცა კვერცხი კარგად აითქვიფება, დავამატოთ სამი სუფრის კოვზი მაწონი ან არაჟანი და შემდეგ აქვე დავამატოთ ექვსი სუფრის კოვზი ზეთი და 250 გრამი ფქვილი ერთ სუფრის კოვზს გამაფხვიერებელთან ერთად. თუ გამაფხვიერებელი არ გაქვთ, მაშინ ერთი ჩაის კოვზი სოდა, რომელიც წინასწარ იქნება ერთ სუფრის კოვზ ძმართან ერთად დამატებული. და ცომი კარგად მოვზილოთ მიქსერის საშუალებით. ან შეგიძლიათ ნიჩბითაც აურიოთ. აი ამ კონსისტენციის ცომს მივიღებთ, რომელსაც დავამატოთ 100 გრამი შოკოლადი. თუ ასეთი შოკოლადის მარცვლები არ გაქვთ, შეგიძლიათ უბრალოდ შოკოლადის ფილა დაჭრათ და ისე დაამატოთ. შოკოლადი კარგად აურიოთ ცომში, რომ თანაბრად გადანაწილდეს და შემდეგ კექსის ფორმაში, რომელსაც წინასწარ წაუსვათ კარაქი, გადავიტანოთ ჩვენი მომზადებული ცომი და ზემოდანაც მოვაყაროთ შოკოლადი, თუმცა შეგიძლიათ არც მოაყაროთ, რადგან ცომში საკმაოდ ბევრი შოკოლადია და გამოვაცხოთ წინასწარ გახურებულ ღუმელში 180 გრადუსზე. ჩვენი უგემრიელესი და ძალიან სურნელოვანი შოკოლადიანი კექსი უკვე ცხვება. გამოცხობის შემდეგ გამოვიტანოთ ღუმელიდან და ფორმაშივე გავაცივოთ. შემდეგ კი ამოვიღოთ ფორმიდან და კარგად გავაცივოთ. შემდეგ მოვასხათ სურვილისამებრ გამღვალი შოკოლადი ან მინანქარი. მინანქრის არაჩვეულებრივი რეცეპტი არის შინაურულის არხზე. ჩვენი უგემრიელესი კექსი მზად არის მისართმევად. თქვენც მოამზადეთ ერთხელ ეს არაჩვეულებრივი კექსი და მერწმუნეთ, რომ მას არა ერთხელ მოამზადებთ თქვენი ოჯახის წევრებისთვის. დღეს სულ ეს იყო. აუცილებლად გამოიწერეთ შინაურული და მოიწონეთ ვიდეო. მადლობა რომ გვიყურეთ მომავალ რეცეპტამდე.